მოგესალმებით ძვირფასო მშობლებო, მეგობრებო და კოლეგებო. ჩვენ შევიკრიბეთ ახლა აქ, რათა აღვნიშნოთ და მიულოცოთ თავისუფალი უნივერსიტეტის დამთავრება 2015 წლის კურს დამთავრებულებს. ჩვენ დღეს უნდა გადავცეთ ბაკალავრის დიპლომი თავისუფალი უნივერსიტეტის 5 სკოლის კურს დამთავრებულს. დაფიქრდით, 2 წლის თუ 3 წლის წინ მხოლოდ 3 სკოლა გვყავდა კურს დამთავრებულების თვალსაზრისით. წელს განსაკუთრებული წელია იმ თვალსაზრისით, რომ პირველი გამოშვება გვეყოლება ფიზიკის სკოლის და მართვის სკოლის. აქ მე ჯერ არ შევჩერდები დეტალებზე, დეკანები მე თავისას იტყვიან, რამდენად მნიშვნელოვანია ეს მოვლენა, რამდენად ჩვენ პირნათლად შევასრულეთ ის მისია, რომელიც გვეკისრა თავის დროზე, როცა ჩამოვაყალიბეთ და მოვიფიქრეთ ამ პროგრამების გახსნა. ვიტყვი მხოლოდ იმას, რომ ბიზნეს სკოლისთვის, ESM-ისთვის და აზია-აფრიკისთვის ეს არის უკვე მე-7 გამოშვება თავისუფალი უნივერსიტეტის ფარგლებში. სამართლის სკოლისთვის მე-3 გამოშვება, მაქსისთვის, მათემატიკის და კომპიუტერული მეცნიერების სკოლისთვის მე-2 გამოშვება. და იმავდროულად არ შეიძლება არ აღვნიშნო, რომ იგივე ბიზნეს სკოლისთვის და აზია-აფრიკისთვის ეს არის უკვე მე-18 გამოშვება 23 წლის ისტორიაში. ანუ საკმაოდ ისტორია გვაქვს უკვე თავისუფალ უნივერსიტეტს, თუნდაც ამ ორი პროგრამის სახით. 2011 წელს ჩარიცხულებიდან მცირე სტატისტიკას ვიტყვი, მაინც ამ დროს მაინც რაღაცები მინდა შეგახსენოთ, რამდენად მნიშვნელოვანია ის, რაც ახლა ხდება. ანუ 2011 წელს, ვინც მივიღე ჩვენ ეროვნული გამოცდებით და მერე მობილობით რომ შემოგვიერთდნენ, ამ ადამიანებიდან ახლა ჩვენ დიპლომს გადავცემთ მხოლოდ 60%. რაც იმას ნიშნავს, რომ ეგრეთ წოდებული graduation rate-ი, რითაც ბევრი უნივერსიტეტი ამაყობს, ცხადი არ უნდა იყოს 100%-იანი, ესე იგი რაღაც პრობლემებთან გვაქვს შეხება. ჩვენ უნდა ეს საშუალო ციფრია, რა თქმა უნდა არის სკოლები, რომელსაც 90-ზე მეტი აქვს გამოშვების rate-ი, სხვებს შეიძლება ნაკლები, მაგრამ საშუალო უნივერსიტეტის ამ წლისთვის არის 60%. დღევანდელი ცერემონიალი არ არის სიახლე, გადმოღებულია შუა საუკუნოვანი ტრადიციიდან, როდესაც ბაკალავრის ან მაგისტრის ხარისხის მიმღებების პატივისცემა ხდება რამე კონტექსში, რამე სახით. მანამ სანამ მათ ხელში დიპლომებს დავაკავებთ, ესე ვთქვათ. ვინც ამ პროცესს არ იცნობს, არაფერი სანერვიულ ამ პროცესში არ არის, თუმცა მე ყოველთვის ვღელავ, ტრადიციულად არის ცნობილი, რომ მე პტირი ვარ ხოლმე მსგავს პროცესში. სანამ ჩვენ დიპლომებს გადავცემთ, უნდა ვიზეიმოთ. სანერვიულო რატო არ არის, იმიტომ რომ ჩვენ არ ვაპირებთ იმის გაკეთებას, რასაც აკეთებდნენ 1422 წელს ოქსფორდის უნივერსიტეტში, როცა ყველა კურს დამთავრებულს უნდა წაიკითხა ლოცვა ლათინურად. იმედია ლევან ტატიშვილი არ მისმენს, თორე მოითხოვს ყველა კურს დამთავრებულებისთვის მერე ლოცვის წაკითხვას ლათინურად. ეს ძალიან მცირე შესავალი და ახლა მინდა ვთხოვო 2015 წლის კურს დამთავრებულებს შემოვიდნენ დარბაზში და თქვენ დაშით შეეგებოთ ამ შემოსვლას.
ხურა დღება. დღევანდელ დღეს არსებობს სულ მცირე ერთი მიზეზი სიხარულის და ბედნიერებისა. ის არის დაკავშირებული მიღწევებთან დღევანდელი კურსდამთავრებულების, რომელიც აქ ბრძანდებიან. თქვენი შვილების, თქვენი შვილიშვილების, მეუღლეების, მეგობრების. მინდა გითხრათ, რომ თქვენ მოგმართავთ მშობლებს, მეგობრებს, მეუღლეებს და ასე შემდეგ, რომ თქვენ რომ არა ეს ახალგაზრდები დღეს აქ არ იქნებოდნენ, იმიტომ რომ ეს თქვენი დამსახურებაც არის, რომ ხარში უდექით ეს 4 თუ 2 წელი მაგისტრატურის შემთხვევაში და ამხნევებდით ზოგჯერ პირდაპირ ფინანსური თვალსაზრისითაც და მორალურითაც, რომ ეს 4 წელი წარმატებით დასრულებულიყო. კურსდამთავრებულებმა დიდი შრომა გაწიეს, რათა დღეს აქ იმყოფებოდნენ, ესე ვთქვა. 2011-ში ჯერ მოუწიათ საკმაოდ სერიოზულ კონკურსში გამარჯვება, რათა გამხდარიყენ თავისუფალი უნივერსიტეტის სტუდენტები. შემდეგ კი 4 წელი მოუწიათ შრომას, რომელსაც სწავლა ერქვა, ესე ვთქვათ, უამრავი პროექტის გაკეთება, უამრავი გამოცდის ჩაბარება. ბაკალავრებისთვის ერთი წამით შეჩერდით, გაიხედეთ უკან იმ 4 წელზე და დაგისახელებთ, რა გააკეთეთ თქვენ. მინიმუმ იმისთვის, რომ 240 კრედიტი აგეღოთ, რომელიც არის ერთ-ერთი ლეგიტიმური მოთხოვნა იმისთვის, რომ მიიღოთ ბაკალავრის ხარისხი, თქვენ სავარაუდოდ საშუალოდ 7000 საათი იმუშავეთ. ანუ ეს ბევრია. დაახლოებით 65 საგანი გაიარეთ ეს საშუალოდ. გამოცდა ჩააბარეთ 200-მდე. ანუ ერთად რომ გაიხსენოთ, ეხლა რამდენია ეს? ანუ ძალიან ბევრი გაწვალეთ, თან იმუშავეთ კიდევაც, განსაკუთრებით ბოლო წელს, მაგრამ კარგი ამბავი არის ის, რომ თქვენ ეს შეძელით და დღეს ხართ აქ. და მალე გახდებით უკვე დიპლომის ფლობელები. რაც არ შეიძლება არ აღნიშნო მათ შორის მაგისტრანტების შემთხვევა, იმიტომ რომ მაგისტრანტებს მოუწიათ 2 წელი სწავლა, ეხლა შემიძლია ვთქვა, არანორმალურ რეჟიმში, როდესაც მუშაობ სრული განაკვეთით კომპანიაში, ზოგჯერ მართავ კიდევაც ამ კომპანიას, ისწავლო იმ მოთხოვნებით, რაც ჩვენთან ამ პროგრამაზე გვაქვს, ჯერჯერობით საუბარი არის მარტო ბიზნესის სამაგისტრო პროგრამაზე. დიდი მადლობა თქვენ, რომ შეძელით ეს. და ამიტომაც ხართ ახლა აქ. თქვენ ყველანი ერთად დღეს უერთდებით იმ წარმატებულ კოჰორტას კურსდამთავრებულებისა თავისუფალი უნივერსიტეტის, რომლის დასაქმების მაჩვენებელი არის დაახლოებით 98%. საკმაოდ დიდი პროცენტია, იმედია თქვენ კიდევ უფრო გაუმჯობესებთ ამ პროცენტს, იმიტომ რომ ჩვენ ვზრუნავთ ამაზე. არსებობს აღნიშნვის კიდე ერთი მიზეზი. ის ცერემონია, რაც დღეს ხდება, ინგლისურად ეძახიან commencement. ეს არის უბრალოდ ტრადიციული კემბრიჯში დამკვიდრებული ცერემონია დიპლომების გადაცემის, მაგრამ პირდაპირ თუ თარგმნით ამ სიტყვას, ის ნიშნავს დაწყებას. ისმის კითხვა, რისი დაწყების, რა დაწყებას ვზეიმობთ ჩვენ ახლა. დღეს დილით მომივიდა ეს თავში აზრი ესეთი, რომ ჩვენ გავხდით ერთგვარი ხიდი მეორე ნაპირზე, რომ გადაგიყვანოთ ცხოვრების, ესე ვთქვათ. და აი იმ ხიდს რო გადახვალთ, მე ყველა თავის გზას გაყვებით და ეს ხიდის ბოლო არის იმ გზის დასაწყისი. ამიტომაც ეს commencement-ი არის ის ახალი გზა თქვენი ცხოვრების, მუშაობის, რომელშიც თქვენ ისევ გააგრძელებთ სწავლას, რეალურად სწავლა არასდროს არ სრულდება და მე მინდა ერთადერთი რაც გავაკეთო, მოგილოცოთ და ვიზეიმოთ თქვენთან ერთად ამ თქვენი ახალი გზის დაწყება. ტრადიციულად ამ დროს, ამ მომენტში ბადონი კახა მიმართავდა ხოლმე კურსდამთავრებულებს. ჩვენ წელსაც შევეცადეთ იმ კადრების საშუალებით, რაც ჩვენ შემოვინახე და ჩვენმა მედია სტუდიამ გადაიღო ეს ფილმის სახით, გაჩვენოთ რამოდენიმე კადრი, სადაც ბადონი კახა ხაზგასმით ხაზს უსვამს იმას, რა კარგი სტუდენტები გვყავს ჩვენ. გვყავს.
ზერო ძალიან ამაღლებს რომ თქვენთან ერთად ვსწავლობ, მე ვსწავლობ. თქვენ როგორ უნდა ისწავლოთ და თქვენ ვსწავლობთ რასაც გასწავლეთ. მე ყოველთვის ყოველას ვეუბნები, ჩვენზე ყავს, ჩვენ გვაქვს რამდენიმე კარგი რამე, ევროპული პროფესორებს. ბაბამ, აი გუშინიკო ერთი ინგლისელი პროფესორი, რომელიც ქართველია, ოღონდ ქართველი როგორ ბაბუამის წავიდა საქართველოდან და ეხლა ცნობილი პროფესორია, ბიზნეს სკოლის პროფესორია. კაკაბაძე გვარად. მე უნდა აი მოდი ხარო, ხანდახან ჩამოვალო საქართველოში რაღაცა და ჩვენ წაიწყეთ ლექციები მეთქი და გვაქვს მეთქი. Ну, ხალხასაც გაზრდა და ისიც მეთქი. ეს აქვს ისედაც. კიდე მეთქი, რომ აი კარგი პიროვნებია რაღაც ყოველი შორის ხოლ არ შეგეშინდება და კაპიტელი შორის ხოლ არ არის უცლე ეგრევე სასწრაფოდ წაიყვანოს. მაგრამ ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩვენ გვაქვს, როგორც მე ვასაც ეუბნებოდი და სხვებსაც ეუბნები, არის რომ ჩვენ ყავს ყველაზე კარგი სტუდენტები. ისეთი სტუდენტები, რომლებიც პროფესორებს, ნებისმიერ ლექტორს გაახარებენ იმით, რომ ცოცხალი თვალებით მოусმენენ მას და სწორ კითხებს დაუსვამენ და გაიგებენ, რაც თქმა უნდა ლექტორს. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი რაც ჩვენ გვაქვს. ანუ ჩვენი თავი კონკურენტული პრინციპა ხართ თქვენ. ძალიან დიდი მადლობა. ახლა თქვენ მოგმართავთ ბატონი გურამ ჩიქოვანი, თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის რექტორი. მარცხენა მხრიდან შემოვედი, მაგრამ მემარცხენე არა ვარ. ძვირფასო უსამთავრებულემო, პატივცემულო სტუმრემო, მოგესალმე მის ყველას. დღევანდელი დღე არის მინოცემის დღე. ამდენად მე მაქვს შესაძლებლობა, რომ მოგინოცოთ უნივერსიტეტის დამთავრება. ეს ძალიან მნიშვნელოვანია. დღევანდელი დღე მინდა მიულოცო თქვენთან ერთად, თქვენს პროფესორ მასწავლებლებს და უნივერსიტეტის ადმინისტრაციას. ასევე მინდა დღევანდელი დღე მიულოცო თქვენს მშობლებს, ახლობლებს, ყველას, ვინც თქვენ გულშემატკივრობთ. დამთავრდა 4 წელიწადი, გაიარა ამ პერიოდმა და თქვენ უნდა შეეგუოთ ცხოვრების ახალ რიტმს. ანუ უნდა შეეგუოთ იმას, რომ ცხოვრება არ იყოფა პერიოდებად შუალედურიდან შუალედურამდე. როდესაც პრობლემები მიგექნებათ, თქვენს გვერდით არ იქნებიან თქვენი ლექტორები, თქვენი პროფესორები. ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენ იწყებთ დამოუკიდებელ ცხოვრებას. ამასთანავე მე ვფიქრობ, რომ ეს სასწაულით უნებრივია. საწყის ეტაპზე თქვენ დაუშვებთ შეცნობებს. მაგრამ როგორ სამომენ, ყველაზე დიდი შეცნობა არის, როდესაც გეშინია შეცნობის. და მთავარია შეცნობა არ გავიმეოროთ. ამასთანავე მე მინდა გითხრათ, რომ და გირჩიოთ აი ამ ჩემს მოყნე გამოსვლაში, რომ განსაკუთრებით გაუმსხილნით დროს. დრო არ გაფლანგოთ. შეგახსენებთ თომას ფულერის სიტყვებს. დღევანდელი ერთი საათი უძლის ხვალინდან 2 საათს. და ასევე ნიშანდობლივია და საინტერესო ჰუგო შიფის ცნობილი გამონათქვამი. დრო არის ღარიბთა სიმდიდრე და მდიდრების სიღარიბე.
ამიტომ განსაკუთრებით იყავით ყურადღებით დროის მიმართ, არ დაკარგოთ. ჩემი მხრივ დავუმატებ, რომ დიდი სურვილი მაქვს, რომ თქვენი ცხოვრებთ აწმყოში. წარსულის შეფასებაც ხდება აწმყოში. ისევე როგორც თქვენი მომავალი გეგმები აწმყოში დაიმადება და შემდეგ განხორციელდება. ამიტომ თქვენ ხართ თანამედროვე ომის შვილები და მე იმედი მაქვს, რომ თქვენი მოღვაწეობა წარიმართება იქაც კი, რომ განავითაროთ ჩვენი ქვეყანა. რაც შეეხება ცოდნას, რომელიც თქვენ მიიღეთ, ეს არის უნარიანი ცოდნა და განათლება. ეს იმას ნიშნავს, რომ მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში თქვენი ცოდნა არის უნარიანი. ჩვენ ამას მიმახციეთ. ჩვენ ამას მიმახციეთ ერთად და ეს ძალიან მნიშვნელოვანია და ჩვენ ამით ვამაყობთ. აქ ხანმოწმებმა მარინამ აღნიშნა, რომ ჩვენ გვაქვს ძალიან მაღალი პროცენტი დასაქმების. მე დარწმუნებული ვარ, დასაქმება არ არის პრობლემა. სულ მალე თქვენ გახდებით თქვენი ანტრეპრენიორული მონაცემებიდან და უნარჩვევებიდან გამომდინარე დამსაქმებლები. თქვენ გაქვთ ყველა მონაცემები ამისათვის და ჩვენ გვაქვს მაგალითები, რომ ჩვენი სტუდენტები ხდებიან დამსაქმებლები. მე მინდა, რომ ემსახურონთ ჩვენს ქვეყანას და სულ ეს მინდოდა მეთქვა. გმადლობთ ყურადღებისათვის. მადლობა ბატონო გურამ. ეხლა ვთქვა ვატო ლეჟავას, თბილისის თავისუფალი უნივერსიტეტის კანცლერს მოგმართავთ. ძალიან დიდი მადლობა. ჩემთვის ძალიან დიდი პატივია მოგმართოთ და მოგილოცოთ. ერთის მხრივ იმის გამო, რომ ჩვენ გვაქვს ახალი ეტაპი ჩვენი უნივერსიტეტის განვითარებაში. ჩვენი კურსდამთავრებულები არა მარტო მრავლდებიან ცხადია ხარისხის შენარჩუნებით, არამედ სხვადასხვა, ასე ვთქვათ, პროფესიები უფრო მრავალფეროვნდება და ეს ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია და შეიძლება ერთ-ერთი საეტაპო ცერემონია ამ თვალსაზრისით. მინდა, რომ ასე ვთქვათ, კეთილის სურვილების გძელი, ასე ვთქვათ, ტირადა ჩამოვაყალიბო, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ჩემ გულწრფელობაში და ჩემი თქვენ დამთილ განწყობაში ეჭვი არ გეპარება და ამიტომ დროს დავზოგავ. ყველა მიცით ტრადიციულად რა მინდა გისურვოთ და რა მინდა დავინახო რამოდენიმე წლის მერე. ერთადერთი, რაც მინდა გითხრათ, ცხადია თქვენი ურთიერთობა უნივერსიტეტთან დღეს არ მთავრდება და არ დამთავრდება და ჩვენი სახელით, უნივერსიტეტის სახელით მინდა დაგპირდეთ, რომ თქვენ ყოველთვის გექნებათ საშუალება, რომ როგორც დღეს, ისევე მომავალში იამაყოთ, რომ თქვენ იყავით საქართველოს საუკეთესო უნივერსიტეტის კურსდამთავრებულები. ესე იქნება დღესაც და ესე იქნება 10 წლის მერე და ესე იქნება 20 წლის მერე. ისე რომ ჩვენი მხრიდან ამას გპირდებით და თქვენ წარმატებაში და ის, რომ თქვენ უნივერსიტეტს ასახელებთ და სახელს შორს გაიტანთ, ამაში ეჭვი არ მეპარება. მე მინდა მადლობა გადაუხადო მეორეს ხრივ ყველას, ვინც თქვენ წარმატებაში წვლილი შეიტანა, დაწყებული აკადემიური პერსონალიდან დასრულებული ადმინისტრაციული პერსონალით, იმ ხალხს, ვინც დღევანდელი ცერემონიის მოწყობა უზრუნველყო. ერთადერთი, რაც არის ძალიან გულდასაწყვეტია, რომ ბატონ კახა დღეს ჩვენთან არ არის.
ის ძალიან ჩემი დაკვირვებით რაღაცა ძალიან სენტიმენტურად იყო ხოლმე განწყობილი graduation-ების მიმართ რაღაც ესეთი შტაბეჭლება მჩებოდა რომ რაღაც ერთის ხრივ წარმატება უხაროდა, მაგრამ მეორის ხრივ გამოთხოვება მორიგთაობასთან სტუდენტების ძალიან უჭირდა და ჩვენ ასეთ ცოტა სენტიმენტურ გარემოში გვიწევს დღევანდელი ცერემონიის ჩატარება. თუმცა მისი ასე ვთქვათ დანაბარები, ასე ცოდნა შრომა თავისუფლება ალბათ მთელი ცხოვრება გაკვებად და მეტი ცოდნაც იქნება შესაძენი, დიდი შრომაც იქნება გასაწევი იმისათვის, რომ მოიპოვოთ ის თავისუფლება, რაც ნიშნავს პროფესიაში წარმატებას, კარიერაში წარმატებას და ზოგადად პერსონალურ წარმატებას. კიდევ ერთხელ გილოცავთ და მინდა წარმატებები გისურვოთ. ეხლა კი როგორც ხალბატონ მარინამ ბძანა, ჩვენ ასე ვთქვათ მიუყვებით იმ ტრადიციას, რაც ეკუთვნის გამოშვების ცერემონიას, როგორც წესი ასეთ ცერემონიაზე არის მოწვეული სპიკერი, რომელიც მიმართავს კურსდამთავრებულებს. ეს არის ხოლმე როგორც წესი საინტერესო გამორჩეული კარიერის და წარმატებული ადამიანები. წლევანდელმა ასე ვთქვათ აზრის გამოკითხვამ აჩვენა, რომ ერთ-ერთი ყველაზე სასრულელი თუ ყველაზე სასრულელი სპიკერი ამ ცერემონიისთვის იყო გიორგი ქადაგიძე, საქართველოს ეროვნული ბანკის პრეზიდენტი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, მაგრამ რაც კიდევ უფრო მნიშვნელოვანია ამ კონტექსტში, ჩვენი ბიზნეს სკოლის კურსდამთავრებული. გთხოვ გიორგის, რომ მოგმართოთ. მოგესალმებით, მეგობრებო, გილოცავთ კიდევ ერთხელ დღევანდელ დღეს. ნამდვილად დიდი პატივია ჩემთვის დღეს აქ ყოფნა და თქვენთვის მომართვა. პატივია ბევრი მიზეზის გამო, მაგრამ ამავე დროს რა თქმა უნდა არის ძალიან ემოციური. ემოციური არის იმიტომ, რომ 14 წლის წინ მე ვიყავი მაგ როლში ზუსტად, რა როლში თქვენ ხართ დღეს და როდესაც დღეს მომხედავ იმ ჩემთვის უსაყვარლეს და ძალიან პატივსაცემ პროფესორებს, მახსენდება ჩემი სტუდენტობის პერიოდი თავისი თავგადასავლებით, წარმატებებით და წარუმატებლობებით. შესაბამისად ძალიან რთულია გავაზვიადო ჩემი დამოკიდებულება, პირველ რიგში ემოციური დამოკიდებულება დღევანდელი დღისთვის. შესაბამისად დილიდან, როდესაც საკმაოდ ჩაფიქრებული ვფიქრობდი იმაზე, თუ რა უნდა მეთქვა დღეს, ჩემმა შვილმა შეამჩნია ჩემი ესეთი ფორიაკი, რომელიც 11 წლის არის უფროსი, და კითხა რატო არ ესეთი ჩაფიქრებული. როდესაც მე მას მოუყევი თუ რასთან რაში იყო საქმე და რაზე ვფიქრობდი, მითხრა რომ ყველაფერი კარგად იქნება, სწორ ყველაფერს კარგად გააკეთებ, დარწმუნებული ვარ. უბრალოდ ერთ რამეს გირჩევა, არავითარ შემთხვევაში არ იხუმრო, იმიტომ რომ ხუმრობები არ გამოგდის არანაირად და არავის არ ეს შენი ხუმრობა, ამიტომ მეც არ ვიხუმრებ პირდაპირ, როგორც ესე იგი ტრადიციულად ესეთ მომართვაზე ხუმრობით იწყებენ ხოლმე. ხუმრობის გარეშე გადავალ ჩემს თავარ სათქმელზე. რა თქმა უნდა, მე ძალიან შორს ვარ იმ იდეისგან, რომ რაიმე ფორმით რჩევები მოგცეთ, მით უფრო შორს ვარ რაღაცა ჭკუის დამრიგებლური პათოსისგან. მე მინდა ჩემი გამოცდილება გაგიზიაროთ ძალიან მოკლედ და სამი რამე ვთქვა. პირველი, ადამიანები ექცევიან გავლენის ქვეშ. ადამიანები ექცევიან ჯგუფის გავლენის ქვეშ. რამდენიმე ათეული წლის წინ ჩაატარეს ძალიან ცნობილი ექსპერიმენტი, ეგრეთ წოდებული ლიუტის ექსპერიმენტი, რომელიც შეიძლება ბევრს ნანახი გაქვთ. ამ ექსპერიმენტის იდეა მდგომარეობდა იმაში, რომ ლიუტში ყოფი ადამიანების უმეტესობა არიან ექსპერიმენტის მონაწილეები და ასე ვთქვათ კოორდინირებულად, ორკესტრირებულად ერთად იცვლიან მდგომარეობას, ხოლო ერთმა ადამიანმა არ იცის, ის უბრალოდ შემთხვევითი ადამიანია და მას აკვირდებიან. და მე მინდა გთხოვოთ ხა, რომ ეს ექსპერიმენტი ერთად ნახოთ, რომელიც ძალიან ძალიან მნიშვნელოვანია ჩემის აზრით. The gentleman in the elevator now is a candid star. These folks who are entering, the man with the white shirt, the lady with the trench coat,
and subsequently one other member of our staff will face the rear. And you'll see how this man in the trench coat tries to maintain his individuality, but little by little, he looks at his watch, but he's really making an excuse for turning just a little bit more to the wall. Now we'll try it once again. Here's the candid subject. Here comes the candid camera staff, three of them at least. And this man has apparently been in groups before. Here's a fella with his hat on in the elevator. First he makes a full turn to the rear and Charlie closes the door. A moment later, we'll open the door, everybody's changed positions. Now we'll see if we can use see if we can use group pressure for some good. Now, in a moment, on Charlie's signal, everybody turns forward. Notice, they take off their hats. And now, do you think we could reverse the procedure? Watch. რატომ გაგიზიარეთ, რატომ ჩავთვალე საჭიროდ, რომ გამეზიარებინა ეს ექსპერიმენტი? სამწუხაროდ, თუ ასე ვთქვათ, რეალობა ესეთია, რომ ადამიანები ექცევიან გავლენის ქვეშ, ადამიანები ექცევიან უმრავლესობის გავლენის ქვეშ. ძალიან მარტივია, იყო უმრავლესობაში, ძალიან მარტივია, არ დავტოვოთ ჩვენი კომფორტის ზონა და ძალიან მარტივი არის, ასე ვთქვათ, არ გამოურჩეოდეთ ჯგუფისგან და არ მივიღოთ რთული გადაწყვეტილებები, მიუხედავად იმისა, თუ ჩვენ რას ფიქრობთ. Მაგრამ ეს არ არის ის, რასაც ამ უნივერსიტეტში ასწავლიან, ეს არ არის ის სულისკვეთება, რასაც ქადაგებს ეს სასწავლებელი. ამ სასწავლებლის სულისკვეთება, ამ სასწავლებლის მთავარი იდეოლოგია არის ყოველთვის ვიბრძოლოთ ბოლომდე საკუთარი აზრისთვის, ყოველთვის ვიბრძოლოთ ჩვენი იდეის განხორციელებისთვის, არ შეგვეშინდეს უმრავლესობის წნეხის, რაც მთავარი არის, ყველაზე მნიშვნელოვანია გავიდეთ კომფორტის ზონიდან და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია ასევე ყოველთვის ვიყოთ ჩვენი ერთის ხუ ჩვენი იდეების, მაგრამ მეორეს ხრი უმცირესობების სუსტის მხარეს. ეს არის რაც ჩემი საზრით გამოარჩევს ამ ინსტიტუტის და გამოგვარჩევს ჩვენ ამ სასწავლებლის კურსდამთავრებულებს პირველ რიგში. მეორე რაც აუცილებლად მინდა ვთქვა, ეს არის მუდმივი სურვილი და ძალისხმევა ვეძებოთ მოკავშირე. აუცილებელია ყოველთვის ვეძებოთ მოკავშირეები. არ არსებობს იდეა, არ არსებობს იდეის განხორციელება ყოველთვის შესაძლოა ძალიან რთული მოკავშირეების გარეშე. ისევე როგორც შეუცვლელი არის სტუდენტური მეგობრობა, ისევე როგორც შეუცვლელი არის ბავშვობის მეგობრები, ასევე შეუცვლელი არის და შეუძლებელია უფრო ახლო მეგობარი გვყავდეს ჩვენ, ვიდრე მეგობარი, რომ ვიდრე მოკავშირე, ღირებულებითი მოკავშირე. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ თქვენ ყოველთვის უნდა გახსოვდეთ, რომ მოკავშირეების ძებნა არის განუყოფელი ნაწილი, იდეური და ღირებულებითი მოკავშირეების ძებნა არის განუყოფელი ნაწილი თქვენი ცხოვრების. და ბოლოს მესამე, ძალიან რო სიტყვა არ გამიგზელდეს, ჩვენ ხშირად გვესმისო, ჩვენ ცხოვრობთ ძალიან, თქვა, ცვლად, სწრაფად ცვლად განვითარებად სამყაროში, მაგრამ ბოლომდე ალბათ არავის არ გვაქვს ჯერ კიდევ გააზრებული, რას ნიშნავს ინტერნეტის ეპოქა, რას ნიშნავს მაღალი ტექნოლოგიები და ის ყველაფერი რაც ჩვენს ირგვლივ ხდება. ჩვენ ვცხოვრობთ სამყაროში, სადაც ყველაზე დიდი ინტერნეტ მაღაზიის Amazon-ის პროგრამული უზრუნველყოფა ორ კვირაში 90%-იანი სიზუსტით ადგენს მისი მომხმარებელი თუ დაორსულდა. როგორ ადგენს? ეგრეთ წოდებული searching pattern-ის ცვლილების მიხედვით. გოგონები როცა ორსულდებიან, ჯერ მარტო გოგონები, მხოლოდ ამ ეტაპისთვის,
ისინი მათ საძიებო სისტემაში იცვლება, საძიებო სისტემაში ის ინტერესები, რომელიც მათ აქვთ და კომპიუტერული პროგრამული უზრუნველყოფის მეშვეობით, ეგრეთ წოდებული big data-ს მეშვეობით ავტომატურად ხდება ამის დადგენა და შემდგომ უკვე ტარგეტირებული ინდივიდუალური მარკეტინგი. ჩვენ ვცხოვრობთ ეპოქაში, როდესაც ტელეფონი, რომელიც ჩვენ თითოეულ ჩვენთაგან ჯიბეში გვიდევს, რამდენიმეჯერ უფრო სწრაფია, მისი ოპერაციული სისტემა და გაცილებით უფრო მძლავრი, ვიდრე მთელი ის მოწყობილობა, რითაც გაგარინი გაუშვეს კოსმოსში მაგალითად. და ეს არის უსასრულო. ერთადერთი, რაც არიცვლება წარმატების ფორმულა, არიცვლება ის, რაც თქვენ ძალიან კარგად იცით, არიცვლება ის, რაც არის პათოსი, ის, რაც არის დღეს უკვე დევიზი ამ უნივერსიტეტის, რაც ასევე ვატომ ახსენა, ეს არის სწავლა, შრომა, თავისუფლება. და მე გისურვებთ, რომ თქვენ ეს დევიზი არასდროს არ დაგვიწყებოდეთ, და მე გისურვებთ, რომ თქვენ ამაყად და დიდი პასუხისგებლობით გეტარებინოთ თავისუფალი უნივერსიტეტის კურსდამთავრებულის ტიტული. კიდევ ერთხელ წარმატებებს გისურვებთ, გილოცავთ დღევანდელ დღეს. მადლობა. ეხლა ვთხოვ ბატონ გურამს გამოვიდეს სცენაზე და გადავცემს ადავებს ბეკას. ვიწყებ დიპლომების გადაცემის ცერემონიას, დავიწყეთ ფიზიკის სკოლით. მაჟებელი. ბატონო, მიესალმეთ და შემდეგ უკვე ჩვენს. პირველ რიგში მინდა მოგილოცოთ ყველას ეს დღე და ალბათ მიკრძალებობაში არ ჩამითვლით, რომ თუ მე განსაკუთრებით მინდა მივლოცო ფიზიკის სკოლის სტუდენტებს ეს ძალიან ლამაზი და წყიდვალე დღე. ფიზიკის სკოლისთვის ეს არის პირველი გამოშვება და როცა სცენაზე გეხარ, ყოველთვის მოგდის თავში რაღაც სცენარი. აქ სცენარი ესეთია, ორი წუთი ნავილაპარაკო. მაგრამ ფიზიკის სკოლისთვის სცენარი დაიწერა 5 წლის წინ ბატონი კახა ბენდუქიძის მიერ. რომელსაც აი ფაქტიურად გათვლილი ქონდა დეტალების დონეზე თუ როგორ იქნებოდა მათი წარმატება, ამ სტუდენტების წარმატება. ეს სტუდენტები არიან უაღრესად წარმატებულები, ყველა უკვე გახდა მაგისტრი, ყველა უკვე რამოდენიმე უკვე უცხოეთში წავიდა სწავლის გასაგრძელებლად, რამოდენიმე ემზადება, რომ სოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში წავიდეს და ეს ყველაფერი ჩვენ ბატონ კახასთან ერთად და მთელი თავისუფალი უნივერსიტეტის კოლექტივთან ერთად დავგეგმეთ და აი ესეც გამოვიდა. ჩვენ შევასრულეთ ის დანაპირები, რომლებიც ჩვენ სტუდენტებს მივეცით. და ალბათ ეს სულ გაგრძელდება ეს ტრადიცია. დიდი მადლობა. ვიწევთ წე ჰელის მიკროფონი ხმას მიწევთ. ირაკლი გუდავაძე მოგეხსენებათ, სწავლობს ამერიკის შეერთებულ შტატებში, ტეხასის უნივერსიტეტში მაგისტრატურაზე, ამიტომ დიპლომს მიიღებს ირაკლის და თაკო გუდავაძე, რომელიც ასევე ჩვენი სტუდენტია. ირაკლი ფიზიკის სკოლის ამ გამოშვების ყველაზე წარჩინებული სტუდენტია ასევე. ლაბაძე ლადო. მეშველიანი თამარი. მიქაბერიძე გურამ. სულაძე არჩილ. ქართველიშვილი გურამ. ღუტიშვილი თორნიკემ.
შარიკაძე საბა. სცენაზე უთხოვთ ამობრძანდეს მართვისა და საზოგადოებრივ მეცნიერებათა სკოლის დეკანი დატო ალექსიძე. წელს მართვის სკოლისთვისაც პირველი გამოშვება. მადლობა ბექავე, თქვენი არ ვიცი მე გადავყევი ნერვიულობით ამ ყველაფერს. აქ ამოვედი მე არაიმდენად მოსალოცად, ჩვენ უფრო მოსალოცი გვაქვს ვიდრე თქვენ, მე მგონი უფრო მადლობის სათქმელად ამოვედი, იმიტომ რომ განსაკუთრებით ამთავობას ეხება ეს მადლობა, იმიტომ რომ განსხვავებით ყველა სხვისგან, რომელიც აწი ჩააბარებს და იმედია, რომ ბევრად უკეთესი სტუდენტებიც იქნებიან და ეგ არის მთავარი ამოცანა ჩვენი, თქვენ იქნებით ყოველთვის ისინი, რომლებმაც აქ ჩააბარეს, აი ისე ჩააბარეს, ხო ის არანაირი გარანტია არ ქონდათ, აი აბსოლუტურად არანაირი, არც ნიმუში არ ქონდათ, არც რეპუტაცია არ ქონდა ამ სკოლაზე, არაფერი არ იყო, უბრალოდ იყო უცნაური სახელი და თქვენ ჩააბარეთ ამ უცნაური სახელის სკოლაში. არსებობდნენ 25-26 წლის ბიჭები და გოგოები, რომლებიც ამებს აკეთებდნენ, დადიოდნენ, თქვენ გიყვებოდნენ იმას, რომ ძალიან კარგი იქნებოდა აქ, თქვენ ნენდეთ და თქვენ ის გააკეთეთ, თქვენ აქ ჩააბარეთ, რისთვისაც ძალიან ძალიან დიდი მადლობა და არავის არ ამგონია, რომ ასეთი მადლობა ეკუთვნოდეს არც ერთ თაობას, როგორც თქვენ. მეორე რაღაცა, რაც აუცილებლად მინდა, რომ ყოველთვის იცოდეთ, რომ თქვენ მე მახსოვს ძალიან კარგად, რომ ყოველთვის განიცდიდეთ იმას, ჩვენს განიცდიდეთ, რომ იყავით საცდელი ბაჭიები და რომ ყველაფერი თქვენზე გადატყდებოდა, ხო, ყველანაირი კურიკულუმის, ესე ვქოთ, დალაგება, გადალაგება, შეცდომების გამოსწორება, ამას ყველაფერს ვაკეთებდით თქვენზე, ვქოთ, თქვენ მხრებზე გადატყდა ეს ყველაფერი. და ესეც ეს დროც აღარასოდეს აღარ იქნება, ხო, თავისთავად ცხადია, უკვე შედგა ეს სკოლა და ამისათვის ძალიან დიდი მადლობა. შემდეგ თაობებს მე მეტაფორულად ვეტყვი, რომ თქვენი შექმნილია ეს სკოლა და თქვენ პირდაპირ მნიშვნელობით გეუბნებით ამას, თქვენი შექმნილია ეს სკოლა. ასევე იმისთვისაც მადლობა, რომ თქვენ ჩემთვის პირადად ხართ პირველი სტუდენტები, მე მახსოვს ის, ზოგადად პირველი სტუდენტები, მახსოვს ის დღე, როცა შემოვედი აუდიტორიაში და ასეთი შეგრძნება მე არასოდეს მეტი აღარ მქონია ცხოვრებაში, ეს რაღაც სუფთა ინტელექტის ზეიმი თუ ტრიალი იმ ოთახში, რომელიც მე მაშინ მახსოვს და მართლა სულიად შეიცვალა ჩემი ცხოვრება თქვენთან ურთიერთობით და ამისთვისაც ძალიან დიდი მადლობა და ერთი რაც მინდა ძალიან გთხოვოთ, რომ გვემეგობრეთ ყოველთვის, ჩემთვის თქვენზე მნიშვნელოვანი ადამიანი მართლა არ მყოლია არასოდეს, ამიტომ რაც უფრო ხშირად მოხვალთ აქ შექმნით, ისევ მიიღებთ მონაწილეობას სკოლის მუშაობაში და იქნებით ჩვენთან ერთად, ამაზე უფრო კარგი მე არაფერი არ წამოვიდა. კიდე ერთი რაღაცა მინდა თქვა, კიდე ორი რაღაცა მინდა თქვა. ერთი რაც მინდა, ხო, ეს ჩემი დათვლა ცნობილი ამავე არასწორად რო ვიცვლის. ერთი რაც მინდა კიდე თქვა, რომ ეხლა თუ ადრე სულ, ეს რაღაც აბიტურიენტებს რო პირდებოდით, რომ აი თქვენ კარგი იქნება აქ, ეხლა რასაც ვაკეთებ და რაც აი სულ გული მიჩუყდება და ჩემთვის გული საჭუყება ადვილი ამბავია. არის რომ უკვე ვაჩვენებთ თქვენს ფოტოებს აბიტურიენტებს, უყვებით იმას თუ რას აკეთებთ თქვენ და არ ყოფილა ჯერ ერთი შემთხვევაც არ ყოფილა რომ აი ეს რაღაც ეგ არ გადაელაპარაკებინოთ აბიტურიენტებს რომ ვაანახე რომ იქ ერთი ბიოლოგიის PhD არის, მეორე ლიტერატურის PhD-ზე მიდის, მესამე თავისი ბიზნესი აქვს და ასე შემდეგ და ეს იყო მთავარი ამოცანა რომ თქვენ გაფანტულიყავით სრულიად სხვა სფეროში და ერთმანეთი ამოგეცნოთ იმით რაც თქვენ აქ აკეთეთ და ეს რაღაც ერთი დიდი არ მიყვარს ეს სიტყვა დიდი ოჯახი, მაგრამ რაღაც ასეთი რომ შევქნათ 10 თუ 20 წელიწადში აკეთა. და ბოლოს ისე თქვა მინდა რომ გულწრფელად მომ ამას რომ ყველაზე ნაკლებად აქ დგომა მეკუთვნის, მე ყველაზე მეტად ეკუთვნის ალბათ ნუსა ბათიაშვილს, რომელიც აქ ზის, რომელმაც არაფრისგან შექმნა ეს სკოლა, რომელიც მარტო იყო ფაქტობრივად, როცა ამას აკეთებდა. ეხლაც ყოველთვის რუცას ვეკითხები რაღაც როცა არის გადასაწყვეტი. მეორე რომელიც რაც აუცილებლად უნდა ვახსენო და რაც ყველას გული გწყდება რომ აქ არ არის, თუნდაც აქ არის დღეს, არ არის აქ ლერი მჭედლიშვილი, რომელიც არ ვიცი მე ესეთი ადამიანი, რომელიც სულ მუდმივად ყოფილიყო აღფრთოვანებული თქვენით და ეს უკვე სასაცილო ხდებოდა, აი სუბედნიერი იყო და სულ აღფრთოვანებული იყო თქვენით და სულ რაღაცას მიყვებოდა თქვენს შესახებ. სხვებსაც ხადია ყველა, ალბათ მარინეს ყველა, აი ის დრო აღარასოდეს აღარ დადგება, ვიცი, როცა ეს ვისხედით და ყველაფერს ნოლიდან ვქნით და ყველა დავიდარაბა ჩხუბი ერთი ამბავი იყო, თქვენთანაც ჩხუბობდით, სუ ჩხუბი იყო, სუ და კარგი იყო ეს ყველაფერი. და ბოლოს რა თქმა უნდა კახა ბენთუკიცე, რომლის თავშიც დაიბადა ეს ყველაფერი, რომლის სუფთა მისი შემოქმედება, რომელსაც
მუდმივად ჯეროდა სიცოცხლის ბოლომდე მახსოვს, როცამ წერდა, რომ რაღაცის დავალება თუ უნდა და რომ რამე პირდაპირ ამობდა, რომ ამას თქვენი სტუდენტები მართვისთვისენ გააკეთებენ. ხო, დაწყებული სრულიად თეორიული რამი, დამთავრებული ძალიან დიდი დავალებებით, ყოველთვის ჰქონდა თქვენი იმედი და ყოველთვის რაღაცა თუ უნდა და დარწმუნებული იყო, რომ თქვენ ბევრად უკეთ გააკეთებდით, ვიდრე ჩვენზე უფროსი ადამიანები. ამიტომ ძალიან დიდი მადლობა ყველაფრისთვის, ბოდიში რაც რამე დაგაკელით და ძალიან დიდი მადლობა და იმედი გვაქვს ვიმეგობრებთ ხანს და ყოველთვის. მადლობა. სცენაზე მოვიწევთ ნელა მართვისკოლის კურსდამთავრებულებს, ანა ბაკურაძე, მარიამ ბაჯელიძე, ნინო ბეგაშვილი, ნიკოლოზ ბულიგინი, დიანა გაფრინდაშვილი, სოფო გვასალია, მარიამ გოგოლაშვილი, ნათია ზაქრაძე, თათია კარტოზია, თეკლა ნანუაშვილი, მარიამ შალვაშვილი, მარიამი არის მართვისკოლის ამ გამოშვების ყველაზე წარჩინებული სტუდენტი, ია შიოშვილი, ანა ჩოკოშვილი, ნინო ჩუბინიძე, ანა ჩხაიძე, სალომე ხაზიური და სალომე ჯანელიძე. სცენაზე ვთხოვთ ამობრძანდეს ბიზნესის სკოლის დეკანი გიგა ბედინიაშვილი. დიდი სამუშაო გვაქვს, წინ 100 კაცი ხართ, მე მგონი, ამიტომ გილოცავთ და ვამაყობთ. Let's get down to business, რაც თქვია. ხავ სტუდენტებს, რატი აბუაშვილი. ლიკა ალავიძე. არჩილ ამაღლობელი. ნინო არველაძე. შოთა ბათილაშვილი. ანა ბაღიაშვილი, რომელიც არის ბიზნესის სკოლის კურსდამთავრებულების ყველაზე წარჩინებული სტუდენტი ამ გამოშვების. მაგდა ბობოხიძე. ლევან ბრელიძე, მაპატიეთ. ირაკლი გაბიძაშვილი, გიორგი გვილავა,
გიორგი გოგლიძე. თენგიზ გოგოძე. მარიამ გოგოძე. ჯუნა გოიათი. კოდერძი გონაშვილი. ომარ გოტიაშვილი. ავთანდილ გუჯაბიძე. სოფიო დანელია. ლევან დაშნიანი. გიორგი თგებუაძე. ნატო ბასილაშვილი. ჯიმშერ თგებუაძე. ანი ელიაშვილი. ანა ეფრემიძე. თინიკო ვასაძე. თამარო აშაკიძე. კვანცა თალაკვაძე. ელენე თარხანმოურავი. ლევან თითბერიძე. ბექა ივანიშვილი. ნინო კალანდაძე. რევაზ კალანდაძე. ანანო კალატოზიშვილი. მარიამ კარკალაია. სალომე კეკუტია. ლევან კეცხოველი. ნინო კიზირია. სოფიკო კილაძე. სალომე კუპრაშვილი. ავთანდილ ლაბაძე. მარიამ ლეკვეიშვილი. ცოტნე ლეკიშვილი. თინათინ ლობჯანიძე. პალიკო მაისურაძე. ნინო მალანია. მარიამ მამულია. მარიამ მარსაგიშვილი. ნიკა მაღლაფერიძე. მარიამ მაჭავარიანი. სანდრო მაჭარაძე. დავით მარგველაშვილი. ოდიში მეშველაშვილი. ნიკოლოზ მეცხვარიშვილი. ანა მიქაძე. გიორგი მოისწრაფიშვილი. გიორგი მხეიძე.
დემეტრე ნიქაბაძემ. ნონა ონიანი. ლეილა სახოკია. ანი სუბელიანი. ამირან სულაბერიძე. თემურ სულაბერიძე. გიორგი სურამელაშვილი. ალექსანდრე ტოგონიძე. თამარ ტყავაშვილი. უჩა ფურცელაძე. მიხეილ კაცარავა. თეა ქელბაქიანი. ანა ღონღაძე. თამარ გოგობერიძე. ჟიული შარტავა. რევას შელია. მარიამ ჩადუნელი. მარიამ ჩიქოვანი. ირაკლი ცაგარეიშვილი. სოფიკო ცკიტიშვილი. ანა ჭაბაშვილი. მარიამ ჭანტურია. კესო ჭიკაძე. დავით ხარიტონაშვილი. გიორგი ხვადაგიანი. მარიამ ხვედელიძე. გიორგი ხინჩიგაშვილი. ხინჩაგაშვილი. ნინო ხუხუნაშვილი. მარიამ ჯანიაშვილი. ნინო ჯაში. ნიკოლოს ჯინჭარაძე. მარიამ ჯინჯოლავა. სცენაზე ვთხოვთ აზიისა და აფრიკის ინსტიტუტის დეკანს თინათინ ხაროსანიძეს. მოგესალმებით,
ძალიან მიხარია რომ აქედან შემილია მოგილოცოთ როგორც დეკანმა დამთავრება უნივერსიტეტის. ბევრს არ ვილაპარაკებ, გილოცავთ დამდეგ ახალ წელს. 2016 წელი არის ძალიან მნიშვნელოვანი წელი ჩვენი სკოლისთვის და არსებიდან 25 წლის იუბილეს ვიზეიმებთ და ყველას გიწევთ რომ ჩვენთან ერთად მომავალ წელს ეს იზეიმოთ ჩვენთან ერთად ეს იუბილე. გილოცავთ კიდევ ერთხელ და წარმატებებს გისურვებთ. Ხოთ სტუდენტებს, ვაჩნაძე გიორგი. თამარ ზაქარაია. ხატია ზივზივაძე. გიორგი იმედაშვილი, რომელიც არის ამ გამოშვების ყველაზე წარჩინებული სტუდენტი. თინათინ იობიძე. ჯამილა ისმაილოვა. მარიამ კალანდაძე. მარიამ მამულაშვილი. ლადო მჟავანაძე. თამარ ნამორაძე. სერგო ნაჯაროვი. გიორგი ნიკოლაშვილი. ფანჩვიძე ცისია. ქეთევა ბრეგვაძე. სცენაზე ვთხოვთ სამართლის სკოლის დეკანს ნათია ხანთაძეს. გილოცავთ, მეც არ მინდა ბევრი საუბარი, იმიტომ რომ წინ კიდე ბევრი ადამიანი უნდა დავაჯილდოვოთ დიპლომებით. ფიქრობდი ბატონ კახას შესახებ და როგორ მოგილოცავდათ იგი, სიმართლე გითხრათ, არ ვიცი, უბრალოდ გამახსენდა მე რას მეუბნებოდა ხშირად არა ერთ ჩვენს კოლეგას და თანამშრომელს. მხოლოდ ის იმსახურებს როგორ ციცოცხლეს ისე თავისუფლებას, ვინც ყოველდღიურად იბრძვის ამისათვის. თქვენ სამართლის კურსდამთავრებულებს ყველაზე მძაფრი იარაღი გაქვთ თავისუფლების დასაცავად. სამართალია წიცით და დაიწყეთ მისი დაცვა. გილოცავთ. სცენაზე ვთხოვთ სამართლის სკოლის სტუდენტებს. მარიამ აბუაშვილი. მარიამ ადეიშვილი. ნათია დიღმელაშვილი. დავით დონაძე. დავით ელიოზაშვილი. ნინო იოსელიანი.
Marine Kapanadze, Marine Yari Samartli Skolis, Levan Deligamoshebi Skola, it's Archinebuli Studenti. Kwanza Kwaratskhelia. Koga Maziashvili. Anna Magradze. Ketevan Otarashvili. Salome Osepashvili. Georgi Sopramadze. Tamar Ketsbaya. Mariam Charkuyani. Nino Chikwaidze. Anna Chikovani. Nino Tsikhiseli. Anna Nohurtsidze. Და Tamar Jikia. Tamar ასევე დააჯილდოვებს სამართლის სკოლის საუკეთესო ლექტორს, რომელიც გამოვლინეს სტუდენტებმა. Tamar. ჩვენი სკოლის სახელით სამართლის სკოლის საუკეთესოთა შორის ერთ-ერთ საუკეთესო ლექტორს დავით ზედელაშვილს ულოცავ ამჯობას მიღებას. Სცენაზე ვთხოვთ მათემატიკისა და კომპიუტერული მეცნიერებების სკოლის დეკანს ბატონ ამირან ამბროლაძეს. მოგესალმებით. Უერთდები ყველა მილოცვას. განსაკუთრებით ვულოცავ მაქსის სკოლის სტუდენტებს, მაქსის სკოლის დამთავრებას, როგორც იქნა. ეს ხუმრობით, მაგრამ ამ ხუმრობაში არის ჭეშმარიტების მარცვალი. როდესაც ჩვენ ხვდებოდით რამდენიმე წლის წინ გაცნობით პროგრამებზე, ჩვენ შეგპირდით, რომ მაქსის სკოლაში სწავლა იქნებოდა რთული. ჩვენ პირნათლად შევასრულეთ ჩვენი სიტყვა. მაქსის სკოლაში სწავლა იყო რთული. ამასთანავე ჩვენ სხვადასხვაპირებაც მოგეცით, რომ აი ამ დღისთვის, როდესაც თქვენ დაამთავრებდით მაქსის სკოლას, თქვენ იქნებოდით უმაღლესი დონის სპეციალისტები. ჩვენ ეს სიტყვაც შევასრულეთ, თქვენ ხართ ძალიან მაღალი დონის სპეციალისტები. ეს კვალიფიკაცია თქვენ გაძლევთ ძალიან დიდ თავისუფლებას. ესეც არის მისია. თავისუფალი უნივერსიტეტის და მე დარწმუნებული ვარ, რომ ამ თავისუფლებას თქვენ მაქსიმალური სიკეთით გამოიყენებთ. გილოცავთ. სცენაზე ვთხოვთ სტუდენტებს. თენგიზ ალფენიძე. Eleni Akhlediani. Saba Gogolidze. Georgi Vakhtangishvili. Demetre Iobashvili.
Mirjan Kapanadze, რომელიც არის ამ გამოშვების ყველაზე წარჩინებული სტუდენტი. Ლაშა მაღლაფერიძე, სალომე ცირამოა. Კიდევ ერთხელ უნდა ვთქვათ გიგა ბედინიშვილს სცენასთან, რადგან ვიწყებთ მაგისტრანტების დაჯილდოვებას. ჯერ დავიწყებთ MBA-თი, ბესარიონ ადეიშვილი. Ფიქრია ბასილაძე. გიორგი კალანდარიშვილი. კესარია კირვალიძე. Tina Tink Oberidze. Zaza Tkeshelashvili. Kakhaber Shekishvili, romelis gakhlavt MBA-s qvelaze tsarchinebuli studenti. Teona Khitarishvili. Anna Khoperia. Scenaze viçoebt MBA OM-is kursdamtavrebulebs Vakhtang Abuladze. David Ambokadze. Nino Amirenashvili. Ketevan Bejanidze. Sopio Guraspishvili. Likat Gebuadze. Sopio Kachakhidze. Mikhail Kevlishvili. Anna Kirkitadze. Tinatin Matiashvili. David Mikhaberidze. Konstantine Ormotsadze. Giga Razmadze. Nikolas Sanaya. Salome Sarsevanidze. Anastasia Tartinskaya.
Vakhtang Proidze. Georgi Kebadze. Tazo Shamatawa. Irakli Shamelashvili. Giga Shubitidze. Georgi Khutsishvili. Theo Japarashvili. Georgi Jashiashvili. Eka Jajanidze. Da Lika Jokhadze, romelits gakhlavt am gamoshobis qvelaze tsarchinebuli kurzdamtavrebuli. Ჩვენი მაგისტრატურის კურსდამთავრებული ორ კურსდამთავრებულს აქვს დაბადების დღე ანასტასია ტარსტინსკაიას და თაზო შამათაოს და გთხოვთ მიულოცოთ. ბაკალავრების კურსდამთავრებულების სახელით სცენიდან მოგმართავთ მართვის სკოლის კურსდამთავრებული მარიამ შალვაძე. უნივერსიტეტში და მსურს წაიკითხოთ ჩემი ერთ შედგენილი სია. თავისუფალმა პირველ რიგში გვასწავლა, რომ შეუძლებელი არაფერია. ჩვენ წარმოუდგენელი რამეების გაკეთება შეგვიძლია. ძალა შეგჭას ვისწავლოთ იაპონური თუ არაბული. GRE subject test-ში ავიღოთ მაქსიმალური ქულები. შექმნათ რობოტები. მოვიგოთ იმიტირებული პროცესები საქართველოსა და უცხოეთში. დავაარსოთ საკუთარი ორგანიზაციები და დავიწყოთ ბიზნესი. თავისუფალმა დაგვანახა, რომ შეუძლებელის გაკეთება შეგვიძლია. Შეგვიძლია ერთ ღამეში ვისწავლოთ მაკროეკონომიკის მთლიანი ინგლისურენოვანი წიგნი, გადავლახოთ ბარიერი ისეთ საგნებში, როგორებიც არის ქართული ენა და ქართველები და სამართალი და ეკონომიკა, და ლექტორები დავარწმუნოთ იმაში, რომ ესა თუ ის სტატია სინამდვილეში Google-მა ჩვენგან მოიპარა. იმის მიუხედავად, რომ ჩვენ დაბრკოლებებს ხშირად გარეთ ვეძებთ, ყველაზე რთული ალბათ ჩვენში მცხოვრების შიშების დამარცხება და თავისუფლების პოვნა. Мем джера, რომ უნივერსიტეტში ჩვენ შიშების დამარცხებისა და თავისუფლებისკენ ნაბიჯი კი არ გადავდგით, არამედ დიდი თავისუფლების ნახტომი გავაკეთეთ. მითხა დავამატარო შიგადაშიგ თუ ვიტყვი ხოლმე რაღაცა უჩვეულო ფრაზას, ამას იმისთვის ვაკეთებ, რომ ტატომდან უცამ ჩემით იამაყონ. და ასევე იმისთვის, რომ ჩემ ოჯახს დაუმტკიცო, რომ 18000 ყოველად არ გადაუხდია ჩემ განათლებაში. თავისუფალში ასევე ვისწავლეთ, რომ ლექტორებს უსაზღვრო ძალაუფლება აქვთ. მათ შეუძლიათ გაზიარონ იმ თეორიებს, რაზეც აქამდე წარმოდგენაც არ ქონია. ჩაგინერგონ საკუთარი თავის რწმენა. განჩის გარეშე მოგისმინონ და რჩევები მოგცენ. ისინი ნამდვილი სუპერგმირები არიან. ვიცი, რომ ეს სიტყვები ყველაზე მეტად ტატოს გაუხარდება. ვინც ტატოს არ იცნობს, სხვათა შორის, ჩემი კურსელები მას ასე მოიხსენიებენ ხოლმე: მართვის სკოლის კოტე წერეთელი. ეგზისტენციალური კრიზისისა და გამუდმებული შფოთის გარდა, რაც ლიბერალურ განათლებას მოაქვს, უნივერსიტეტმა გვასწავლა, რომ ჩვენ უნდა ვიმოქმედოთ. ნებისმიერი ამბავი, რომელსაც ჩვენზე ზეგავლენა მოუხდენია. ყველა ლიდერი, რომელიც მოგწონს, თითოეული ჩვენი მიღწევა და წარმატება არის მოქმედების შედეგი. ჩვენ შეგვიძლია გავაკეთოთ არჩევანი. ან ვიყოთ შემთხვევითობების მსხვერპლი, ან კიდევ მოქმედი აგენტები და ჩვენივე ცხოვრების შემოქმედნი. თავისუფალში ასევე ვისწავლეთ ისეთი ტერმინები, როგორებიც არის ეგზისტენციალიზმი, ემპირიციზმი, დეტერმინიზმი. არა, ამ სიტყვების შინაარსი ანუ ჯერ კიდევ არ ვიცით, მაგრამ ვიცით, რომ თუ მართვის კურს დამთავრებულები ვართ, ეს სიტყვები აუცილებლად საუბარში ძალიან ხშირად უნდა გამოვიყენოთ. მაგრამ ყველაზე უფრო დიდი რამ, რაც თავისუფალმა გააკეთა, არის ის, რომ ჩამოგვაყალიბა პიროვნებებად. სამოქალაქო თვითშეგნებისა და სოციალური პასუხისმგებლობის მქონე პიროვნებებად.
რომელსაც აქვს იმედი, რომ დიდი ცვლილებების გამოწვევა შეუძლიათ. სჯერათ, რომ ქვეყნისა და სამყაროს უკეთესობისკენ შეცვლა შეუძლიათ. თავისუფალმა გვასწავლა, რომ არ არსებობს პრობლემა, რასაც საკუთარი შრომითა და ძალისხმევით ვერ გადაწყვეტ. ხო, ან შრომით და ძალისხმევით და ან კიდე Excel-ში random between-ით. თავისუფალში ვისწავლეთ, რომ ცხოვრება არ არის მხოლოდ ის, მთების ხედით დატკბე. უფრო მნიშვნელოვანია ის, რომ მათ მწერვალზე ასვლა ისწავლო. ეს რამდენიმე წელი უნივერსიტეტი ჩვენთვის სახს წარმოადგენდა. აქ ვაღამებდით და აქ განვიცდიდით, განსაკუთრებით გამოცდების მოახლოებას, აქ ქნიდით საუკეთესო მოგონებებს და აქ გვიყვარდებოდა, განსაკუთრებით ის ლექტორები, რომლებიც დედლაინებს გვიწევდნენ ხოლმე. ახლა შემდეგი ეტაპის ჯერია. მე მინდა გავიხსენო ერთი შემთხვევა, როდესაც მეორე კურსზე კახა ბენდუქიძემ ყველანი შეკრიბა და რაღაცაზე დაგველაპარაკა. და როდესაც სტუდენტების უმეტესობა გასული იყო, მან თქვა ერთი რაღაცა ფრაზა ლათინურად, რომელიც არ უთარგმნია. და მე ესეთ ჩვევა მაქვს, რომ ფურცელზე რაღაცებს ხაზავ ხოლმე და ეს ფრაზა ჩავიწერე. ეს საერთოდ არ გამხსენებია, მაგრამ ამას წინათ რომ ვალაგებდი, ვიპოვე ეს ფურცელი. და ეს ფრაზა ჟღერს ასე. Ad astra per aspera, რომელიც ითარგმნება სიძნელეების გავლით ვარსკვლავებისაკენ. ეს ფრაზა ჩემი აზრით ძალიან კარგად ასახავს ჩვენ წინ დასახულ გზას. დავესესხები ნილ გეიმანს და ჩემ თანაკურსელებს ვეტყვი, რომ ახლა ჩვენი დროა ვიმოქმედოთ და დაუშვათ საინტერესო შეცდომები. დაუშვათ შესანიშნავი და ბრწყინვალე შეცდომები. დავარღვიოთ წესები და სამყარო ჩვენი აქ ყოფნით უფრო საინტერესო ადგილად ვაქციოთ. ძალიან დიდი მადლობა. მაგისტრანტი კურსდამთავრებულების სახელით სცენიდან მოგმართავთ ანა კირკიტაძე. მოგესალმებით პირველ რიგში და ყველა კურსდამთავრებულს ულოცავ სწავლის დასრულებას. წარმატებას ვერასოდეს მიაღწევ, თუ არ მოგწონს ის, რასაც აკეთებ. ეს თქვა დეილ კარნეგმა. ვერასოდეს ვერ ისწავლი ძალიან საფუძვლიანად და კარგად იმ საგანს, რაც ძალიან არ გაინტერესებს და არ მოგწონს. დღეს ჩვენ დავამთავრეთ ჩვენი ორწლიანი მაგისტრატურის კურსი. Ну, ზოგმა 3-4 წლიანი, თუმცა მაინც კურსი, სადაც ჩვენ მოვედით ძალიან გააზრებულად. Და ვანდეთ, ასე ვთქვათ, ჩვენთვის ყველაზე მნიშვნელოვანი, რაც არის ჩვენი განათლების და ცნობიერების განვითარება ჩვენ მომავალ ლექტორებს. ეს არისო წლები, რომელზე გადაწყვეტილებაც ჩვენს მაგივრად მიიღო ვინმე. ეს გადაწყვეტილება ჩვენ მივიღეთ, მოვედით ჩამოყალიბებული მიზნებით. ის თუ ვინ როგორ აასრულა ეს მიზანი, ეს უკვე ინდივიდუალურია. თუმცა წარმოუდგენელია ვინმეს ქონოდა ამის ძალიან დიდი სურვილი და ეს ვერ მიიღო შედეგი. შეიცვალა თუ არა რაიმე ამ ორი წლის შემდეგ. უნივერსიტეტი არ არის ადგილი, უბრალოდ უნივერსიტეტი არის ადგილი, სადაც თეორიულ მასალას გაწვდიან და ამ ყველაფერს სწავლობ. თუმცა ამაზე ბევრად მნიშვნელოვანი ჩემთვის პირადად არის ის, რომ აქ ვისწავლე და დავაფასე, რომ რაღაც შეგიძლია და რაღაც არ შეგიძლია. მნიშვნელოვანია გაიგო ის, თუ რა შეგიძლია და რაც არ შეგიძლია, ამის გაკეთება ანდო პროფესიონალებს და გააკეთებინო. ძალიან რთულია ამ ყველაფრის რამოდენიმე წუთში ჩატევა, რაც ორი წლის განმავლობაში ჩვენ აქ ნახეთ და გავიარეთ. თუმცა აუცილებლად უნდა აღნიშნოთ, რომ აქ არ იყო მხოლოდ სწავლა, აქ იყვნენ ძალიან კარგი მეგობრები. პრაქტიკულად დავხელოვნდით Google-ის საძიებო სისტემაში. აი აქ ერთი кейსი მახსენდება, როცა ზურა ლილუაშვილმა შემოიტანა ჩვენთან სასტუმროების кейსი და გვითხრა, რომ წარმოუდგენელია ამ кейსის დაგუგლა, არც კი შეეცადოთ, რადგან кейსი ქართულია და ამას ვერ დაგუგლავთ. თუმცა მე და ჩემმა მეგობარმა რა თქმა უნდა დავგუგლეთ, ცოტა დრო დაგჭირდა, მაგრამ მოვიძიეთ. აუცილებელია და აქ ვისწავლეთ ის, რომ მიღებული ცოდნა გამოიყენოთ სწორად და კანონზომიერად. ჩვენს აქ ყოფნის პერიოდში იყო ბაზალეთი, სადაც არც თუ ისე კარგი და დალაგებული გრაფიკით, ანუ ძალიან რთული სალექციო გრაფიკით მიმდინარეობდა ლექციები. თუმცა საღამოს სტუდენტ პროფესორ ფართებით სრულდებოდა ეს ყველაფერი. თავარია საკუთარ თავში აღმოვაჩინოთ ყველა ის სკილი, რაც შეგვიძლია და რაც გვაქვს. მე ყოველ შემთხვევაში MBA ამაში ძალიან დამეხმარა და ვიმედოვნებ, რომ ყველა დანარჩენსაც. თქვენ კურსდამთავრებულები, ნამდვილად ხართ ის თაობა, ვინც აზროვნებთ სწორად და არასწორ ხაზოვნად. და უამრავი პრობლემაა გადასაჭრელი, რომელიც უკვე ჩვენ ხელშია და ჩვენ უნდა გადავჭრათ.
და ბოლოს ძალიან დიდი მადლობა მინდა გადავუხადო ყველა პროფესორს, თავისუფალი უნივერსიტეტის, აბსოლუტურად ყველა თანამშრომელს. ოჯახის წევრებს, რომლებიც შეეგუენ იმას, რომ ასე ვთქვათ, ცოტა დროს გაატარებდნენ ჩვენთან 2 წლის განმავლობაში. თანამშრომლებს, რომლებიც ოვერტაიმ მუშაობდნენ ჩვენი გულისთვის, რომ ჩვენ ლექციებზე გვევლოდა გვესწავლა. ძალიან დიდი მადლობა. მინდა ვთხოვოთ სცენაზე ამოვიდნენ თქვენი კურსელები, რომლებიც თქვენთან ერთად იზეიბებენ ამ დღეს, სანამ კულმინაციამდე მივალთ. და ასევე ქალბატონ მარინა ქარჩავას კიდევ ერთხელ ვთხოვთ ამოვიდეს სცენაზე. გილოცავთ კიდევ ერთხელ მრავალი წარმატება წინგელით კიდევ და იმედია დაგვიბრუნდებით სხვადასხვა დროს, სხვადასხვა კონტექსში. ეხლა კი ყურადღებით მე უნდა გამოვაცხადო, რომ თქვენ თავისუფალი ხართ უნივერსიტეტიდან. და სანამ კულმინაციაზე გადავალთ, წინასწარ დავაანონსებთ, რომ ზედა ფოიეში ტრადიციული ტორტი გელოდებათ, ბუნებრივია. და მე მგონი შეიძლება უკუთვლით დავიწყოთ, რომ მე მოვასწრო ჩასვლა და გადაღება ამ ყველაზე საინტერესო პროცესის. 5 4 3 2 1 წავიდა. უმესტო ზუბო